ჭიათურაში პროტესტის 126 დღე შეუძლოდ გახდა მაღაროელი ტარიან მიქაცაძე, რომელიც უკვე 15 დღეა შიმშილობს. Facebook ჯგუფ მაღაროელის ინფორმაციით, მიქაცაძემ ადგილზე მისულ სასწრაფო დახმარების ბრიგადას დახმარების მიღებაზე უარი უთხრა. მათივე ინფორმაციით, ექიმის თქმით, მოშიმშილის მდგომარეობა მძიმეა, რადგან ის უარს ამბობს წყლის მიღებაზეც. მაღაროელების ნაწილმა პროტესტის უკიდურეს ფორმას 29 აპრილს დაკავებული თანამებრძოლების მერაბ სარალიძის, გიორგი ნეფარიძის, თენგო გველესიანის და არჩილ ჭუმბურიძის გათავისუფლების მოთხოვნით მიმართეს. ჭიათურაში უწყვეტი პროტესტის 126 და შიმშილობის მე-15 დღეა. ამ დროისთვის 7 ადამიანი შიმშილობს, მათგან 3 პირი აქვს ამოკერილი. მთავარი მოთხოვნა პატიმრობაში მყოფი 4 მაღაროელის გათავისუფლებაა. მერაბ სარალიძესა და გიორგი ნეფარიძეს პროკურატურა ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას, აჩიკო ჭუმბურიძესა და თენგო გველესიანს კი მასში მონაწილეობას ედავება. დავიწყე შიმშილობა და ამოვიკერე პირი ჩვენი თანამებრძოლის 4 დაკავებული ჩვენი მეგობრების, ჩვენი თანახელახელების გამო. იმის გამო რომ ადამიანი ითხოვდა კეთილ შრომით პირობებს და ამის გამო ჯერ ყურადღებას არავინ გაქცევდეს, მე გიჭერდეს და ესე გექცეოდნენ, ესეთი რამ არ მინახავს, სანამ მართლა ესე რომ ვთქვათ პირში სული მედმევა, ჩემი ხელით არც სასწრაფოს გამოუძახებ და რა ვიცი, სანამ გონებაზე ვარ, ბოლომდე ვიქნები ეს. მესამე დღე არის უკვე რაც პირი ამოვიგერე და შეუერთდი პროტესტს. დაიჯერეს ვიჯები იმის გამო რომ ეს პროტესტი ჩამოხრალი იყო, მაგრამ ჩვენ მაინც ვაგრძელებთ პროტესტს და სანამ იმ ვიჯებს გარეთ არ დავინახავთ და ჩვენ გვერდში არ იქნებიან, მანამდე ჩვენ პროტესტს არ შევწყვეტავთ. ჭიათურელი მაღაროელების პროტესტი მას შემდეგ დაიწყო, რაც ჯორჯიან მანგანეზმა, რომლის მფლობელობაშია ყველა მაღარო ჭიათურაში, მუშაობაში აჩერა და თანამშრომლები ნაწილობრივ 60%-იან ანაზღაურებაზე გადაიყვანა. მოგვიანებით გაირკვა, რომ კომპანია დასაქმებულებს არც ამ თანხას უხდიდა და აღარც სამუშაოების განახლებას აპირებდა. 24 აპრილს მაღაროელებმა დამსაქმებლისგან შეთავაზება მიიღეს, რომელიც კომპანია ჯორჯიან მანგანეში რეორგანიზაციის პროცესს და მუშაობის შემდგომი გაგრძელების პერსპექტივებს შეეხებოდა. თუმცა მაღაროელები ამბობენ, რომ გარდა შაბლონური განცხადებისა, რომელზე ხელმოწერისკენაც მოუწოდებდნენ, კომპანიისგან არანაირი განმარტებები არ მიუღიათ. დღეს გახლავთ უწყვეტი საპროტესტო აქციის 126 დღე, შიმშილობის მე-15 დღე. ამ შიმშილობის და პროტესტის მთავარი მიზეზი და მიზანი არის ჩვენი 4 უკანონო დაკავებული თანამებრძოლის განთავისუფლება. შიმშილეები უარს აცხადებენ საკუთარი ჯანმრთელობის მონიტორინგზე. ეხლა ველოდებით 17-ში სასამართლო პროცესს. ვიმედოვნეთ, რომ განთავისუფლებიან ეს ბიჭები ამ პატიმრობიდან და დაბრუნდებიან თავიანთ ოჯახებში და საკუთარ სახლში, მაშინ ეს ყველაფერი შეწყდება. პატიმრების განთავისუფლებასთან ერთად ჩვენი მოთხოვნა არის ღირსეული სამუშაო პროცესი, დაბრუნდეს სამსახურში ყველა ის დასაქმებული, ვინც აქამდე მუშაობდა. განცხადებები თანამშრომლებს ჯორჯიან მანგანეზმა მას შემდეგ გაუგზავნა, რაც კომპანიის მმართველი კომპანია CMS-ი მაღაროში მუშაობის აღდგენას დაპირდა, თუმცა გარკვეული პირობებით. კომპანიამ მოითხოვა პროტესტისა და პიკეტირების შეწყვეტა და მისი ხედვის გაზიარება. მაღაროელთა დიდი ნაწილი დამსაქმებლის ამ პირობებს არ ეთანხმება და პროტესტს განაგრძობს. მათი შეფასებით დოკუმენტი, რომელზე ხელმოწერასაც ჯორჯიან მანგანეზის მმართველი კომპანიას თავაზობს, მთლიანად დამსაქმებლის ინტერესზეა მორგებული და დასაქმებულთა საჭიროებებს არ ითვალისწინებს.